გამარჯობათ, თქვენ უყურებთ თავისუფალ ბაზარს ვახტანგ მეგრელიშვილთან ერთად. Ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა იქნება შეზღუდვები, ან ფაქტობრივად ლოკდაუნი, კომენდანტის საათი, ანუ ის ჩაკეტვა, რომელიც საქართველოს მთავრობამ დაახლოებით 2 თვის წინ დააწესა და როგორც შეიძლება ბევრმა თქვენგანმა იცით, ანუ ზოგიერთმა არ იცით, ჩვენ გვაქვს გირჩს აქვს რამოდენიმე სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილი ამ საკითხთან დაკავშირებით, რამდენად კანონიერი, კონსტიტუციური იყო იმ შეზღუდვების დაწესება იმ ფორმით, რა ფორმითაც მთავრობამ ის დააწესა. ჩვენ ამ თემაზე ჩვენი დღევანდელი სტუმრები იქნებიან ლევან ჯგერენაია, როგორც გირჩის სარჩელის ავტორი და გირჩის წარმომადგენელი ფაქტობრივად საკონსტიტუციო სასამართლოში და თამარ ქეცბაია, მკვლევარი, მკვლევარი, რომელიც ასევე დაინტერესებული ამ საკითხების შესწავლით და რაღაც ვეცდებით, რომ დღეს შედარებით გასაგებად, არა უბრალოდ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის გასაგებად, არამედ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანებისთვის გასაგებად ავხსნათ რაში მდგომარეობს პრობლემა, რა არგუმენტები გვაქვს ჩვენს მხარეს, რა არგუმენტები აქვს მეორე მხარეს. იმიტომ რომ პროცესი ერთი ჩატარდა წინა კვირას და შესაძლებელია შემდეგი პროცესი, რომელიც ეხება კარანტინს, კომენდანტის საათს ჩატარდეს ამ კვირაში. აქედან გამომდინარე, მე მგონი აქტუალურიც არის და მნიშვნელოვანიც არის, რომ ამ თემაზე უფრო მეტი ვიცოდეთ. დიდი მადლობა სტუმრებს მოსვლისთვის და დავიწყოთ ლევანით. ლევან, ანუ მოკლედ რო გვითხრა წინა კვირის განმავლობაში სასამართლო პროცესზე რა საკითხი ირჩეოდა, ანუ რას ვაპროტესტებდით და ვთქვათ შემდეგი, ანუ ჩარჩო მოგწე, ანუ შემდეგი სასამართლო პროცესი რა თემაზე უნდა იყოს. წინა კვირის პროცესი შეეხებოდა მარნეულის და ბოლნისის ჩაკეტვას, ანუ ხო ვიცით, რომ იქ ადამიანები არიან ჩაკეტილი, მათ შორის ისეთი ადამიანები, რომლებიც იქ საერთოდ არ ცხოვრობენ, უნდათ იქიდან გამოსვლა და ვერ გამოდიან. ქონდა გასაჩივრებული როგორც გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა, მაგრამ ეს გადაადგილების თავისუფლება, ანუ მის სპეციფიურობიდან გამომდინარე, არ არის მარტო ერთი უფლება ცალკე აღებული, ანუ მარტო გადაადგილების თავისუფლებას არ ეხება ეგ პრინციპში და ბევრ სხვა კომპონენტებსაც მოიცავს ავტომატურად გვეზღუდება სხვა უფლებების. მაგალითად, თუ გადაადგილების თავისუფლება გვაქვს შეზღუდული, ვერ ვიმუშაოთ ფიზიკურად, საშუალება არ გვექნება ვიმუშაოთ, თუ ვერ მუშაობთ, შემოსავალი ვერ გვექნება, თუ შემოსავალი არ გვაქვს, შეიძლება ვერ ვჭამოთ და დავიხოცოთ. ხო, ანუ ბევრ სხვა რაღაცას ეხება. ასევე ეგ არის დაკავშირებული, რა ვიცი, ადამიანებს აქვთ პირადი ცხოვრება, რაც კონსტიტუციით ცალკე დაცული უფლებაა. ანუ ამ შემთხვევაში პირდაპირ არ ეხება, მაგრამ იწვევს ამასაც, იმიტომ რომ თუ გამოკეტილი ხარ და სახლში ხარ ჩაკეტილი, პირადი ცხოვრებაც ვერ გექნება. ასევე ეხება განათლების უფლებასაც პრინციპში, იმიტომ რომ შეიძლება სადღაც დადიხარ სასწავლებლად ადამიანებთან რაღაც კომუნიკაცია გაქვს, ეგრე სწავლობ, ხო, ანუ განათლების ფორმაც ხო ბევრი სხვადასხვაგვარია. და გეზღუდება ეს ანუ პრინციპში სხვა უფლებები რო განახორციელო ნორმალურად, ამისთვის ფუნდამენტალურად სჭირდება ეს უფლება კონდეს დაცული. გადაადგილება შეგეძლოს. სინამდვილეში ღირებულება არის რაღაცა თავისუფლება, რომელიც თავისუფლებას საშუალებას გვაძლევს, მე თუ სწორად მესმის, გადავრჩეთ ცხოვრებაში, ამისთვის სჭირდება ეს თავისუფლებები, რომელსაც ვსარგებლობთ. და სახელმწიფოს გარკვეულად არ ბუშვებთ ამ კომპეტენციაში, მაგრამ არის რაღაცა სიტუაციები, რა სიტუაციაში შეიძლება რისკი იყოს მაღალი, ანუ რაღაცა საშიშროება არსებობდეს, რომელსაც ინდივიდუალურად ვერ გავუმკლავდებით და გვჭირდება რაღაცა საერთო მობილიზება ამ საფრთხის დასაძლევად, ხო? ანუ სწორად მესმის და შესაბამისად ისეთ თავისუფლებებზე უნდა ვთქვათ უარი, რომელიც ღირებულების თვალსაზრისით ნაკლებ ღირებულია, ვიდრე აი ამ საშიშროებისგან თავდაცვა. ხო. ხო, ეგეთი მოლოდინი თუ არ გვაქვს, ეგ ვარაუდი თუ არ გვაქვს, მაშინ საერთოდ ვერ ვსხუდავთ ამასაც რა, ანუ რადგან ამის შეზღუდვაში დავუშვით, ესე იგი ავტომატურად იგულისხმება, რომ უფრო უარესი რაღაცის წინაშე შეიძლება და დამდგარიყავით და დადგა ამის აუცილებლობა და როცა ესეთ რაღაცას ვსხუდავთ და ვამბობთ, რომ აი ეს შეზღუდვა ჩვენ რო არ შემოგვეტანა და ვიღაცების სახლში არ გამოგვეკეტა, რაღაც სასწაული მოხდებოდა ქვეყანაში და დაიხოცებოდა მაგალითად ბევრი ადამიანი და ეს იყო ამისთვის აუცილებელი
და უფრო ნაკლები შეზღუდვით, მაგალითად რაღაც პერიოდით გადაადგილებით ან რაღაც წესების დაცვით ჩვენ ამ მიზნამდე ვერ მივაღწევდით. ანუ აუცილებლად ამაზე ნაკლები შეზღუდვა რო გამოგვეყენებინა ჩვენ ადამიანების მიმართ, დავიხოცებოდით პრინციპში. ანუ ეგეთი რაღაცა უნდა დაასაბუთოს, ეხლა იქით ეგეთ რაღაცას ასაბუთებდა პრინციპში იქ მთავრობის წარმომადგენელი, იმიტომ რომ თუ ამას არ ასაბუთებდა, ეგ დასაბუთება არ გაქვს, მაშინ საერთოდ არასამართლიანად და უკანონოდ ზღუდავს, საერთოდ არ შეგეძლო მაშინ შეზღუდვა. ანუ მეორე საქმე რა იქნება ახლა შემდეგ? მეორე საქმე იქნება კომენდანტის საათი, რომელიც ხო ამ კვირას უნდა იყოს წესით, აქაც იგივე გვაქვს, აქაც გადაადგილების თავისუფლებით გვაქვს შეზღუდული. და აქაც პრინციპში ხო, ანუ ჩვენი მძღოლი თან აქ ესეთია, თან სპეციფიური кейსია, ჩვენი მოსარჩელი რა, ტრაილერის მძღოლია, რომელიც საქართველოს მასშტაბით გადაზიდვას აკეთებდა და გზაში 9 საათის შემდეგ მოხვდა სადღაც ავტობანზე და დააჯარიმა პატრულმა და თან იქვე როცა ამას აჯარიმებდა, სავარაუდოდ საერთაშორისო გადამზიდველის სტატუსის მქონე ტრაილერი ჩამოვიდა, რომელსაც ჩვეულებრივად გაატარებდა, იმიტომ რომ მაგათ არ ეხებოდათ ეგ შეზღუდვა მაგ დროს. და აქაც ხო ეს ადამიანი მუშაობდა, შრომობდა, ანუ იმისთვის რომ თავი გადაერჩინა, ხო? და ეს აუგზალით ეხლა ის ადამიანი პრინციპში შემოთხოვ. ანუ ტექნიკურად გასაგებად თან უნდა ნახეთ ჩვენ ესე იგი დავობთ ესეთ кейსებზე, როგორც არის ბოლნისი და ეს კომენდანტის საათი. მაგრამ თქვენ დაწერეთ ცოტა ხნის წინ თქვენი კვლევა წავიკითხე, რომელსაც ქვია უსაფრთხოების სახელით შეზღუდული უფლებები. და ვიდრე გადავალთ ამ კვლევაში თქვენ რასაც ამ ტექნიკურ საკითხებს, მინდა გკითხოთ, ანუ ზოგადად თქვენ როგორ უყურებთ ამ თავისუფლებებს, ანუ რატო არის საჭირო აი ამ თავისუფლებების ესე სკრუპულოზურად რაღაცა დაცვა და რა ღირებულებებზე შეიძლება უარი ვთქვათ იმ შემთხვევაში თუ კითხვის დასმის გარეშე დავთანხმდებით მთავრობის, უბრალოდ საშიშროების შეფასებაში მთავრობას. ანუ თქვენ ამბობთ რომ რა დროსო სასამართლოაო და სამართალიაო ყველასო საფრთხე გვემუქრებაო ციტატაა თქვენი ასე ვთქვათ კვლევის შესავალიდან. ანუ რატო გვჭირდება და რატო არის საჭირო რომ გავიაროთ ჯერთი რასაც საშიშროებას გვემუქრება მაგის შეფასება და მერე აი თქვენ რასაც თქვენი კვლევის განმავლობაში ასახელებთ ტექნიკურ ფორმალურ პროცედურებს, რომლებიც დაცვაც აუცილებელია მიზნის მისაღწევად. მადლობა მოწვევისთვის. ბევრნაირად შეგვიძლია რომ ჩავშალოთ, თუნდაც ეს კითხვაც და მე არ უყურებ ამას მხოლოდ აი ამ არსებული და აშკარა საფრთხისთვის, რაც მაგალითად გადაადგილების თავისუფლება რო გეზღუდება, შეიძლება რაღაც კონკრეტული кейსი მოვიყვანოთ, ხო, აი იქ ვერ გავდივართ და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ჭრილში უფლებების შეზღუდვას არა მხოლოდ დღევანდელობაში გვაქვს პრობლემები, რომ შეიძლება შეიზღუდოს რაღაც უფლებები, განსაკუთრებით საშიში არის სამომავლოდ ამ პრეცედენტის დამტკიცება, ხო? იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ რაღაც კონკრეტული საფრთხის დროს ჩვენ შეგვიძლია აბსოლუტურად ყველანაირი უფლება, ყოველგვარი კონტროლის გარეშე, იქნება საპარლამენტო კონტროლი, სასამართლო კონტროლი, შევხვდოთ, ჩავაბაროთ და მეტიც საზოგადოებრივი ლეგიტიმაციაც მივცეთ, იმიტომ რომ გვახსოვს განწყობებიც როგორი იყო, ხო, რომ დაეტიოს იმ კარანტინში, რა უნდა რომ გამოდის გარეთ, ქვეყნის მტრად ყავდა შერაცხილი, იმიტომ ეს აძლევს და აძლიერებს დავუშვათ ხელისუფლების მიდრეკილებას. რა თქმა უნდა საშიში არის, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს შეიძლება ნებისმიერი მოტივით შემდეგ უკვე ჩვენ არ ვიცით და უშტ ეს არის რაღაცა საგამონაკლისო შემთხვევა, ხო, მაგრამ ჩვენ თუ მივეცით ეს ძალა ხელისუფლებას და მეტიც აი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროცესზე რაც გაჟღერდა წინა პროცესი, თქვენი პროცესი რაც იყო მთავრობის წარმომადგენელი ამბობდა, რომ ესო საგანგებო კი გამოვაცხადეთო, მაგრამ ამის გაკეთება ისედაც შეგვეძლო, ამ ყველაფრის გაკეთება ისედაც შეგვეძლო ჩვენო კანონმდებლობით და ანუ მაშინ ან ერთი რატო გამოვაცხადეთ საგანგებო თუ ისედაც შეეძლოთ ამ ყველაფრის გაკეთება და მეორეც უკვე გვიჩენს იმის განცდას ეს, რომ მომავალში საგანგებო მდგომარეობის გარეშეც, ანუ აღარც პრეზიდენტი ჩავერთოთ, თუნდაც ფორმალურად აღარც პარლამენტი ჩავერთოთ, შეიძლება რაღაც კონკრეტულით გავამართლოთ, იმიტომ რომ აქ ნიშანდობლივი არის ისიც, რომ და არ ყოფილა ამაზე დავა სასამართლო ალბათ სხვა სარჩელებში არის და ჩემთვის ძალიან საინტერესოა ამის გაშლაც. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ვართ ამ მდგომარეობაში, როცა ვამბობთ, რომ აი დავუშვათ რაღაცები უნდა შეიზღუდოს, იმიტომ რომ ვირუსის გავრცელების საფრთხე არსებობს, ლეგიტიმურ მიზანს მაინც ბოლომდე არ ვშლით. თითქოს ეს რაღაცა დათქმათ მივიღეთ, რომ ლეგიტიმური მიზანი არსებობს, ან საზოგადოებრივი ჯანმრთელობა ეს ძალიან ზოგადი ფრაზები არის, მაგრამ იდენტიფიცირებული. თუმცა აი კონკრეტულად რას გულისხმობს საშიშროება? აი მაგალითად რო იყოს ციფრი, ხო? აი ამდენი მოვხვდებით, ხო? ნუ რაღაცა გასაგები იქნება
ხდებოდა. მაგრამ რას ვებრძვით ფიზიკურად, მე მგონი არ ვიცი. აი, საინტერესო რა, მაგალითად კონსტიტუცია გვეუბნება, რომ ეპიდემიის დროს შეგვეძლია, რომ გამოვაცხადოთ, ხო? და დასაბუთება არის პრეზიდენტის, რომელიც ამბობს, რომ რადგან პანდემია არის, არსებობს რისკი, რომ ჩვენთანაც გავრცელდეს. ანუ უბრალოდ ის, რომ გავრცელდეს, თუმცა მარტო ვირუსის გავრცელებით, რომ შემოვიფარგლოთ და თქვა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ვირუსი ვიცით, რომ ყოველ სეზონზე რაღაც ახალი ვირუსი ჩნდება. მარტო ეს თუ ავიღეთ საფუძვლად, რომ ვირუსი შეიძლება გავრცელდეს, რა თქმა უნდა ძალიან სახიფათო მიდგომა იქნება, ხო? აქ უნდა იყოს როგორც მინიმუმ დასაბუთებული, რომ ჩვენთვის რატო არის პრობლემური, რომ ვირუსი გავრცელდეს, იმიტომ რომ მანდაც არის ერთი არის გავრცელების რისკები, ანუ მასშტაბი, ხო? იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ ვირუსს ახასიათებს გავრცელება. როგორ შეგვიძლია რა შევაკავოთ, მაგრამ მეორე მხოლოდ გავრცელება არ არის, ხო? პრობლემა აქ არის ის, რომ ამას ამბობენ, ასე ასაბუთებენ, რომ მაღალი ლეტალობა ახასიათებს. მაგრამ მაღალი ლეტალობა ახასიათებს ამ ვირუსის ერთ-ერთი დამახსდებელი არის რაღაც კონკრეტულ გარემოებებში, მაგალითად რისკის ქრონიკული დაავადებები თუ აქვს და ასაკთან ერთად ეს ქრონიკული დაავადებები. ხო და აი ეს როგორც მინიმუმ ეს უნდა იყოს დასაბუთებული, რომ ჩვენთან რა მდგომარეობა აქვს. ეს არგუმენტს მაგალითად რაღაც საუბრობდით, როდესაც ბრიტანეთში ბორის ჯონსონმა შეცვალა გადაწყვეტილება რაღაც 2 დღეში. ნებისმიერ შემთხვევაში ახლა მოგწონდა თუ არ მოგწონდა, კონკრეტული კვლევა უძღოდა ამას წინ. თან ძალიან ისეთი ავტორიტეტული ისეთი ორგანიზაციის იმპერიალ კოლეჯის, რომელმაც მერე შეიძლება რაღაც პრობლემები აღმოჩნდა, მაგრამ კონკრეტული ციფრი იდო, რომ აი ამდენი ადამიანი გარდაიცვლებაო და ამ გარდაცვალების გამო იქ მიიღეს ესეთი ზომები. მაშინ როდესაც ჩვენ შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში არ ვიცით, რას ნიშნავს ჩვენი შეფასებით, საქართველოს შეფასებით რისკები და თან ჩვენ ხო მარსიდან ჩამოსულები არ ვართ. ხო ვიცით რა ქვეყანაში ვცხოვრობთ, ხო ანუ როგორ არის ეგ სამართლებრივი წესები, მათ შორის ორგანიზებული ხარ არ ვიცით. ბოლო 20 ივნისიდან მოყოლებული სულ პოლიტიკური კრიზისის რეჟიმში ვცხოვრობთ ქვეყანა, ხო? ამ პოლიტიკური კრიზისის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა შეიძლება ანუ გამომწვევი მიზეზი გახდათ უნდობლობა ხელისუფლებისადმი. უნდობლობა არა მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლებისადმი, არამედ უნდობლობა ინსტიტუტებისადმი. თქვათ ისეთი, როგორც საკანონმდებლო ინსტიტუტმა დაამტკიცა სასამართლო ხელისუფლება ძალიან უცნაური ფორმით, ხო? ანუ ფაქტობრივად ჩვენი ნდობა არც სასამართლო სისტემის მიმართ, როგორც ინსტიტუტის მიმართ, არც აღმასრულებელი ხელისუფლების, ანუ სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ იყო ძალიან დაბალი, ხო? ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვნად განასხვავებს ქართულ მდგომარეობას, არ ვიცი, ჩამოყალიბებული დემოკრატიების მდგომარეობისგან. და მე როგორც არაიურისტი და დილეტანტი თქვენ სფეროში, სადაც თქვენ ოპერირებთ, მე მგონია, რომ ჩვენ შემთხვევაში ამ თავისუფლებების დაკარგვით ბევრად უფრო მეტ რისკს ვიღებთ, იმიტომ რომ დაზღვევის ინსტიტუტები არ გაგვაჩნია, რომელი ინსტიტუტებიც შეიძლება გამოიყენონ ბრიტანელებმა, თუნდაც პოსტფაქტუმ, რაც მათი უფლებები შეილახა. ანუ ისინი რაღაც სწავლენ და ნორმალურ სასამართლოს მიმართავენ საკუთარი დარღვეული უფლებების აღსადგენად ან კომპენსაციის მისაღებად, ხო? ჩვენს შემთხვევაში ვინაიდან ეს ინსტიტუტები ფაქტობრივად არ იწვევდა საქართველოს მოსახლეობის ნდობას, იმ საშიშროების გამო, რადგან წეგან საუბრობდით, უცბად ყველამ გადავწყვიტეთ, რომ ერთადერთი ინსტიტუტი, რომელიც ჩვენს ნდობას იმსახურებს, ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება, ხო? და შესაბამისად აღმასრულებელ ხელისუფლებას კითხვის დასმის გარეშე, მოდი ასე ვთქვათ, ხო შეიძლება არსებობს პასუხები. კითხვის დასმის გარეშე მართლაც მივეცით ლეგიტიმაცია, რომ ეს თავისუფლებები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რაღაცა ტაშის ფონზე წაეღო. მეტი გეკუთვნისო ვეუბნებოდით დაჟე. ხო, ანუ იყო მე მახსოვს, რომ მეტი მოთხოვნა იყო, რომ უფრო მეტი წაიღე, ან რატო არ მიგაქვს უფრო სწრაფადო, ხო? ანუ ასეთი მოთხოვნებით საზოგადოებაში ისმოდა. და შესაბამისად ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, რომ აი ეს ამის შესრულება, რასაც სახელმწიფოს ვთხოვდით, რასაც მთავრობას ვთხოვდით, რამდენად ემსახურებოდა იმ მიზანს თუ იმ ჩვენს წარმოსახვაში თუ არ აქვს მნიშვნელობა, როგორც საშიშროების მოგვარებას, რა საშიშროების მოსაგვარებადაც ეს ყველაფერი გავაკეთებთ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ჩავაყენეთ მთელი ალბათ რა ვიცი, თვეების თუ წლების თუ არა, თვეების განმავლობაში უამრავი ადამიანის რაღაცა ცხოვრება ბევრად უარეს მდგომარეობაში, იმიტომ რომ რაღაც ხალხმა სახურები ალბათ დიდი რაოდენობით დაიკარგა. ჯერ კიდე არ ვიცით მასშტაბი ამ თავისუფლებების წაღებას რა მოყვება. და ვინაიდან კიდე არ ვიცით როდის დასრულდება ეს ამბავი, არა მარტო საქართველოს, არამედ სხვაგან. ამის პროგნოზირება საკმაოდ რთულია. ანუ
გაგვიჭირდება. მაგრამ ზუსტად ვიცით, რომ აქეთ ამ მხარესაც არის სიცოცხლეები რა, ნუ ისეთივე სიცოცხლეები, როგორც მეორე მხარეს, როგორც ასეთი ვიცავთ. ხა კითხვა. როდესაც ჩვენ დავობთ ამ თემებზე რა არგუმენტები არსებობს, ანუ აი საწინააღმდეგო მხარიდან, რას გვეუბნებიან, ანუ ის მეორე მხარე, რომელიც თქვა ჩვენ სასამართლოში ხდება, რა არგუმენტებს გიპირისპირებს, ან შენი მოლოდინი როგორია, რა არგუმენტებს დაგიპირისპირებენ შემდეგ სასამართლო პროცესს. მან წინაზეც ეგ არგუმენტი ჰქონდათ პრინციპში და მსგავსი პრაქტიკები რომ ნახოთ, მანდაც იგივე არგუმენტები აქვს და ეხლაც ამ პროცესზეც ეგ არგუმენტი ექნებათ. ეგ არგუმენტი არის მაგალითად, როცა რაღაც უფლებას უდავთ ჩვენ, ეს უნდა იყოს შეზღუდული პარლამენტის მიერ, იმიტომ რომ აი რავი, საქართველოში ახლა პარლამენტი რაღაც არ არის სამაგალითო პარლამენტი, მაგრამ როცა იქ გადის პროცედურებს, მას მოყვება დისკუსია, მოყვება ანუ იძულებულები არის. ხო, საჯაროობა მოყვება დისკუსია, განხილვა შეგიძლია, სანამ ეს კანონპროექტი ბოლომდე გავა და ძალაში შევა, შეგიძლია გააპროტესტო. ბევრი მექანიზმი გაქვს ზეწოლის რა, უფრო მეტი და ყურადღებას მიიქცევ რა. და თუ მთავრობა შვება ერთპიროვნულად, ანუ სამინისტროში ის მინისტრი დაუწერს იურისტი კონკრეტულ რაღაც კანონპროექტს, ესე შევზღუდოთ, მოაწყეს ამას პრემიერ-მინისტრის ხელს და გაუშვებს მაცნეზე და ძალაშია. სანამ სახლიდან გამოხვალ შეიძლება ერთი წესი დაგხვდეს და უკან დაბრუნებისას მეორე წესი დაგხვდეს და ამისგან რომ თავი დავიზღვიოთ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ეს პროცედურები გადიოდეს პარლამენტში. ანუ პარლამენტი თუ მაინც და მაინც დადგება საჭიროება, რომ რაღაც უფლება უნდა შევზღუდოთ, პარლამენტში უნდა მოხდეს ეგ ყველაფერი და ამ შემთხვევაში არის ეგ დაზვა. თუმცა არ არსებობს დაზვა, 100%-იანი დაზვა. პარლამენტმა იგივე შეიძლება გააკეთოს. ეხლა მიიღო პარლამენტმა რაღაცა, მაგრამ ნაკლებ უფრო რთულია პარლამენტში ეგრეს ჩუმად შეზღუდვის გატანა. მაინც მოყვება საჯაროება, ან ვიღაც ოპონენტი არის იქ ოპოზიციიდან, ან არასამთავრობოები ნახავენ, პოლიტიკოსები ნახავენ, ან უფრო მეტი საშუალება რომ ყურადღება მიიქციოს და ისე სწრაფად ვერ გავიდეს თან ეს შეზღუდვა. ეს სასაცილო შეზღუდვები რო არის, როგორც აი წინ ორი ადამიანის ჩაჯდომის აკრძალვა და ესეთი, რომელიც აი ნებისმიერი საღიაზრი ადამიანისთვის გასაგებია, რომ ნუ არაფერთან არანაირ კავშირში არ არის. 60 წელს. ხო, ანუ ეგ რა ფორმატით არის? ეგეც მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ჩაწერეს, მაშინ დეკრეტში ჩაწერეს, რომ მთავრობა შეუძლია ესა და ეს წესები დაადგინოს თვითონ. ანუ სფერო მიუთით ეს. კი, სფერო მიუთითა და არა კონკრეტული შეზღუდვები, მაგალითად რა 71 წელს ზემოთ შეეძლო მთავრობა შეზღუდვა თუ 65 წელს ზემოთ შეეძლო. ეს არაფერი არ იყო განსაზღვრული და პირდაპირ გადააბარეს მთავრობას. ამაზე ამბობენ, რომ როცა ეგეთი ზოგადი ჩანაწერია, მთავრობის ან პარლამენტის წარმომადგენლები სულ ამბობენ ხოლმე, რომ რადგან ზოგადი ჩანაწერიაო, ამით ჩანსო, რომ პარლამენტმა დელეგირება გაუკეთაო მთავრობასო, თორემ თვითონ განსაზღვრავდაო კონკრეტულ წესებს, მაგრამ ესეთი პრაქტიკა ყოფილა სულ ესეთ შემთხვევაში, სულ ეს არგუმენტი აქვს ხოლმე მოპასუხე მხარეებს, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს ბევრი кейსი არის, როცა ეს არგუმენტი არ გაუზიარებია და ამბობს, რომ უნდა იყოს შემოსაზღვრული კონკრეტულად მთავრობის მიერ რა ფარგლებში აძლევს უფლებას დელეგირებას. საკონსტიტუციო სასამართლოს წინა გადაწყვეტილებები და პრაქტიკა ჩვენს მხარეზეა. კი. აი მაგალითად რო ავიღოთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი, ხო დასჯის კანონია ჩვეულებრივად და აი წარმოიდგინე, რომ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ჩაწერო, რომ მთავრობას შეუძლია დაადგინოს კონკრეტული სანქციები და თან აღსრულება გადააბაროს. ხო, სიგიჟე იქნებოდა, მთავრობა იქნებოდა ერთი მხრივ თვითონ სანქციების დამდგენი და მეორე მხრივ აღმასრულებელია და ეგეთი შემთხვევა გვაქვს ახლა ზუსტად ამაზეც. ოკეი. თამარ, რატომ არის აი ესეთი თუ თქვენს ეთანხმებით ლევანს ამაში, რომ თვითონ ეს პროცედურული საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაცნაირად შეაკავო ზედმეტი თავისუფლებების წაღებისგან, ხო, მთავრობა, ანუ იზიარებ თუ არა ლევანის წარმო? კი, ცხადია ვიზიარებ, მაგრამ სანამ ამ არგუმენტს გავიზიარებ, ერთი რაც ძალიან ისე ხდებოდა, უხეშად ხდებოდა თლიანი სასამართლო პროცესის განმავლობაში და წინა კითხვას ებმის. კი, უყურე, ძალიან საინტერესო იყო და მგონია, რომ ყველა სასამართლო პროცესი ასე თუ წარიმართება, ბევრად უფრო კარგი იქნება ჩვენთვის. აი არგუმენტი, რასაც ეუბნებოდნენ ამ სიცოცხლებთან დაკავშირებით, ხო, რომ აი ამდენი ადამიანი გარდაიცვალა, იყო შვედეთის ძალიან აგრესიულად მოიხსენიებდნენ ექსპერტები და ასე აცხადებდნენ, რომ აი თუ ესე გაგრძელდა მოხუცების ხოცვა, ანუ სულ იყო აი ეს რაღაცა დემონიზება იყო შვედეთის მაგალითის და ჩვენ არ ვაპირებთ, ჩვენ სხვანაირი სახელმწიფოდ ესე არ მიმართავთ. და რატომ შვედებს ფეხებზე კიდევ თავისი სახელმწიფო ხო, ხოცავენ ესე არის. თავისი წინაზე.
თუ ესე გაგრძელდა პოპულაციურ იმუნიტეტზე იყო მან საუბარი, რომ 3-4 წელი, იმიტომ რომ 25% არის სტოკჰოლმში დაფიქსირებული ეს იმუნიტეტი, ვინც გამოიმუშავა, 3-4 ზამთარი თუ რაღაც დასჭირდებათო, რომ ხოცონ თავიანთი მოხუცებიო. ოღონდ ამ დროს პარალელურად ჩვენი თავი ხონა წარმოვიდგინოთ, ანუ ის დათქმა აიღეს, რომ იქ არ არის ვაქცინა, ესე იგი, და 3-4 წელი ხოცავენ მოხუცებს, იმიტომ რომ ესე აკეთებენ. ანუ ამ დროს საქართველოში რა ხდება? 3-4 წელი ვზივართ სახლში, ხო? ანუ გამოდის ეს არის პარალელი არის და ანუ ამ დროს ჩვენ რამდენ ადამიანს ხოცავთ? ხო, ანუ არა მარტო იმითი რომ რაღაც შეიძლება ვიღაცა შეეყაროს ეს, მაგრამ მე იმითი რომ კარგად ჟღერს, მაგრამ სინამდვილეში ეს ხო უმუშევრობას ნიშნავს. ეს ნიშნავს ურთიერთობების დაკარგვას, ეს ნიშნავს ბიზნესის გაჩერებას, არ ვიცი, მაგალითად ტელევიზიაში ხო ადამიანები ფიზიკურად ვერ მოდიოდნენ, ხო, რაღაცა პერიოდის განმავლობაში, ხო, ანუ კონკრეტულად ვერ შრომობდნენ, რომ რაღაცა გაეკეთებინათ. ნუ სახში დარჩენა ერთის მხრივ რაღაცა ისეთი შვებულებაში გასვლასავით ჟღერს. ვიღაცისთვის შეიძლება ასეც იყოს, მაგრამ მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის ციხია. და ამ ციხეს არ უსვავთ, მე მგონი საკმარისად და შეიძლება აი ამას, ანუ ამ ემოციას ვერ გადავცემთ ადამიანებს, რომ ეს არის ადამიანებისთვის ჩვეულებრივი საპატიმრო ღონისძიება, რომელიც მათ ცხოვრებაში პრობლემებს უქმნის. საქმე რაშია? მე ესე მგონია, რომ ჩემი ბაბლი ძირითადად ისეთი არის და თქვენიც ალბათ, რომელსაც ასე თუ ისე ცოტა უფრო ისეთი სამსახური აქვს, რომელსაც დისტანციურადაც ასრულებს და არ ემუქრება დაუშვათ რაღაც განთავისუფლება. თუმცა კი ბევრსაც შეეხო, მე ჩემს სიკვდილზე ვიცი, მაგრამ ჩვენ ვერ ვიხედები ჩვენი წრის მიღმა და არ ვიცით აი ეს ადამიანები, რომლებიც და ანუ ჩვენ ხო Facebook-ში სახლში დარჩენილებს, იქ რაღაც კარგად რო აცხობენ, კარგად რო რაღაც ვარჯიშობენ, აი მარტო ამ ადამიანებს ხედავთ ხო და ვერ ხედავთ Facebook-ზე, იმიტომ რომ მათი ხმა არის მის Facebook-ზე, ვინც მშივრები დარჩნენ ეხლა უსამსახუროდ და აი მათი პრობლემები ასე არ ჟღერს და თუ რომელიმე ტელევიზია ამას გააშუქებს, თუ რაღაც გადაჭარბებულად გონი, იმიტომ რომ ფიზიკურად რთულია, როცა შენ ყველაფრით უზრუნველყოფილი ხარ, აი გაიაზრო ის მართლა რა ხდება და გონია რომ რაღაცა დადგმული სცენარები არის და აი ამას რაც უფრო მასშტაბური ხასიათი მიეცემა ადამიანების ხმის გაჟღერებას ალბათ უფრო ჩქარა დავინახავთ იმ პრობლემებს რაც სახლში დარჩენა იწვევს დაუშვათ აი ესე ყველანაირად. მე მაგალითად ისეთი ახსნა პრაგმატული ხო ანუ ადამიანები რომლებსაც ელემენტარულად სოციალური ანუ ღარიბები არიან Facebook-ზე საერთოდ არ არიან აქტიურები ან რა Facebook-ებად ანუ ნაწილს შეიძლება არც კი აქვს და შესაბამისად ამ ადამიანების ხმა ამ ბაბლებში როგორც თქვენ უწოდეთ არის მის ფიზიკურად და შესაბამისად იგივე ბაბლია შეიძლება პოლიტიკურად აქტიური ადამიანების ნაწილი. თუმცა მათაც შეიძლება ყველაზე მეტად ეშინოდეთ ჩვენგან განსხვავებით და გამოვიდნენ და ვთქვათ რაღაც გააპროტესტონ თუ უკიდურეს ზომამდე არ მივიდნენ, იმიტომ რომ აი ეუბნებიან რომ 3000 ლარი უნდა გადაიხადო რა და 3000 ლარი ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ აუწავალ საკონსტიტუციაში და იმ ადამიანებმა შეიძლება ისიც არ იციან რომ დავუშვათ საკონსტიტუციომდე შეიძლება სადამ სტრასბურგამდე იარო და ან არ ესახებათ ეს რაღაც ისეთ პერსპექტივად, იმიტომ რომ გონიათ რომ იმაშიც ძალიან ხო შეზღუდული რესურსები აქვს იმას ნიშნავს რომ ელემენტარულად ავიცი ბრძოლასაც ხო რესურსები ხო და რეალურად მათზე მოქმედებს ეს ჯარიმაც ყველაზე მეტად მათ აკავებს ისევ იმ ხალხს ვისაც საპროტესტო აქვს საქმე ალბათ ესე მგონია ჩემს წარმოდგენაში და არა დავუშვათ მე რო ვიცი რომ ეხლა მანქანით რო გადავადგილდები აი მაქვს ეს 3000 და რაღაც გადავიხდი და აი ხო მეორედ კი ციხე უწევს, მაგრამ მეორე თავშევიკავ ყოველში ერთხელ მაინც შევძლებ დავუშვათ რაღაცის დარღვევას, ხო? აი ეს ჯარიმაც არა ეფექტიანი და არის ამ ხრივ, რომ ვისაც აქვს შეუძლია რაღაც დაარღვიოს და ისევ ისინი ჩაგრებენ, ვისაც მართლა უნდა დაარღვენ, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია მათი გადარჩენა, ისინი ვერ არღვევენ. და რომ დაუბრუნდე კითხვას, რაც რატო არის აუცილებელი რომ ყველა ინსტიტუცია, იმიტომ რომ ამაზე დგას თელი დემოკრატია, შეკავების და გაწონასწორებაზე, რომ ხელისუფლების შტოები არის დანაწილებული და ჩვენ ხო, რატო არის ღირებული ფასეულობა, რომელიც დასაცავია. აი აქეთ არის ვირუსი, რომელიც ზოგს მეტად ეშინია, ზოგს ეხო სუბიექტურია, რომელიც საშიშია, მოდი ასე ვთქვათ.
აქეთ რა არის? აი აქ ჩემი აზრით, ჩემი პრობლემა რა მგონია, იცით, რომ ვერ მოვახერხეთ ადამიანებისთვის მარტივად არტიკულირება, გასაგებად თქმა, იმის თუ აი ამ თავისუფლებების დაკარგვა, გარდა იმისა, რომ ვიღაცამ სამუშაო დაკარგა, ვიღაცას რაღაცა შეა, როგორც ჩვენ მოვუყევით, ხო? აი მათ შორის ის, რომ ჩვენი საზოგადოება სტაბილურად რაღაცა ფუნქციონირებდეს, რატომ უნდა ვიცავდეთ ამ თავისუფლებებს, ხდებით? ანუ რატო არის ეს დანაწილების, ხელისუფლების დანაწილების პრინციპის მნიშვნელოვანი ამ თავისუფლებების შენარჩუნების ფორმალური ამბავის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ წესების მიხედვით უნდა იქცეოდეს ნორმალური ქვეყანა, პარლამენტის, მთავრობის უფლებამოსილებები იყოს. პრინციპში ვახსენეთ, უკვე თქვენც არაერთხელ ვახსენეთ, კითხვაშიც კი იყო ფორმირებული, რატო არის მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს დაუშვათ სასამართლო, რომელიც შეაკავებს, მაგრამ რო ავხსნათ თავიდან და ნახოთ ისიც რა მნიშვნელობა აქვს დეკრეტს, აი რატო არ უნდა შეიცვალოს რაღაც სხვა კანონით და რატო დეკრეტი. დეკრეტს კონსტიტუციაში გვიწერია, გამოსცემს მაღალი ითვლება, რომ მაღალი ლეგიტიმაციის მქონე პირი, პრეზიდენტი, რომელიც ხალხმა პირდაპირ წესით ავირჩიეთ, ხო? რომელიც ასევე ვიცით, რომ რაც, ანუ როგორც რეალობაში რაც არის. რეალობაში რაც არის, ეგ კიდე ცალკე უბრალოდ კონსტიტუციის მიზანი რა იყო, რომ ესეთი უფლებამოსილება მიგვენდო ხალხის მიერ არჩეული პირისთვის, ისევე როგორც პარლამენტი არის ხალხის მიერ დაკომპლექტებული და ეს ორი მაღალი ლეგიტიმაციის მქონე ორგანო უნდა წყვეტდეს, თუ რაიმე უფლება უნდა შეიზღუდოს და იმის ფარგლებს. სინამდვილეში, როგორც ლევან მახსენა, დეკრეტით დელეგირება მოხდა მთავრობაზე და შესაბამისად ეს ორი მაღალი ლეგიტიმაციის ორგანო აბსოლუტურად გამორიცხული არის. ანუ მაღალ ბჭყალებში ვამაბრად ცხადია ყველა კონტექსტი, ვიცით რა კონტექსტსაც გულისხმობ ახლა, მაგრამ მივეცით მთავრობას, რომელიც არის ირიბად ირიბი ლეგიტიმაცია გააჩნია პარლამენტის მიერ არჩეული და ისიც ერთი პარტიის მიერ დაკომპლექტებული, ხო? არ მოხდა აქ რაღაცა რამდენიმე პარტიის მიერ მონაწილეობა. კოალიციური მთავრობა არ ყავს და ერთის მიერ დაკომპლექტებული და აი ასეთი მთავრობას ძალიან ეზრდება თვითნებობა, ну, რა თქმა უნდა, ყოველთვის მიდრეკილი არის ხელისუფლება, რომ მაქსიმალურად ბევრი გააკეთოს და ეს გამოჩნდა საგანგებოს მდგომარეობაშიც. ძალიან შემიძლია ჩავშალო ეს საგანგებოს მდგომარეობას და ერთი საინტერესო დეტალიც იქნება, თუ შეგვიძლია რომ მოყვეს საგანგებოს გამოცხადება, ერთი რომ პრობლემური იყო იმ მხრივ, რომ საგანგებო ფაქტობრივად აი განწყობები რო გავიხსენოთ გამოცხადებისას იყო ათეული შემთხვევა მარტო და მე პირადად როგორც მოქალაქე ისე ვაცხადებ და რაღაც ინსტიტუციის წარმომადგენელი მქონდა განცდა რომ ეს მოხდა იმიტომ რომ ჩაგვეხშო რაღაც რელიგიური ორგანიზაციის მიდრეკილებები რომ რაღაც შეკრებილი იყვნენ და სხვა ფორმა ვერ მოუძებნეთ თუმცა კი საგანგებო ვერ ზღუდავს ზუსტად მათ ყველაფერი სხვა შეიძლება შეიზღუდოს არა რელიგიის თავისუფლების საგანგებოს მიხედვით, აი ეს განწყობა ქონა, ანუ არანაირი დასაბუთება რაც ვახსენე, ეგ იყო პრობლემა, შემთხვევების რაოდენობაც არ იყო საშიშროება და აი ამის გულისთვის გამოვეცით, მაგრამ გამოვეცით ერთი თვით, ესეც გაურკვეველი და შემდეგ ერთი თვით კიდე გავახანგრძლივეთ. ეხლა რაში არის პრობლემა? დავუშვათ, ჩვენ ხედავთ, რომ უკვე რამ ერთი კვირა თუ ორი კვირა ვამბობთ, რომ აღარც პიკი გვაქვს, აღარც პალატა გვაქვს, არაფერი არ გვაქვს, ხო? ანუ უკვე ნიშნავს, რომ საგანგებოს მოხსნის რაღაც საფუძველი არსებობს, მაგრამ საგანგებოს ვახანგრძლივებთ და ეს არის თვითნებობა, რომ რაღაცას ხანგრძლივებთ, როცა ვამბობთ, რომ უკვე აღარ არსებობს, ხო, ანუ ერთი თვე მაქვს და რატომაც არა გავაგრძელებ. ხო, ანუ ერთი თვე, როცა ესე იღებ და შენ რაღაც შეიძლება ულიმიტოდაც მგონი უნგრეთში გამოცხადდა, ხო, რაღაც ულიმიტოდ მიეცა, ხო? აი ეს არის პრობლემა, ეს უნდა აკონტროლოს პარლამენტმა, ეს უნდა აკონტროლოს პრეზიდენტმა, რომ ულიმიტოდ რაღაც უფლებამოსილებები არ მიეცათ, იმიტომ რომ მთავრობა თავისით არასდროს შევაწინადადებით პრეზიდენტთან და კითხვა მაქვს, აი წარმოვიდგინეთ, რომ მთავრობამ გადაიფიქროს ამის მოხსნა და კიდე გაახანგრძლივოს და კიდე გაახანგრძლივოს. აი ამას ვამბობ ზუსტად. ანუ მაშინ რა ამას ვამბობ ზუსტად რომ პროცესზე ეს არგუმენტი იყო ნათქვამი რომ ჩვენო ამის გარეშეც ხო შეგვიძლიაო იგივე ღონისძიებებს მიმართათო ანუ სულ არ გამოაცხადონ შეგვიძლიაო მიმართათო და საინტერესო რა იყო ამ მხრივ რომ მაგალითად ასე ასაბუთებენ ყოველ შემთხვევაში და მოსალოდნელია რომ ამას გააკეთებენ ან მოსალოდნელია რომ საპარლამენტო ცვლილებებით რაღაცა სხვანაირად დარეგულირდება ეს მდგომარეობა ანუ სხვანაირად როგორ უნდა იყოს მე არ მესმის ორი ანუ იცი რა არის სანამ საგანგებოს გამოაცხადებდით მანამდეც ჩვენ ხალხს ვიჭერდით და იტალიდან ჩამოსული ხალხი ყოდა მაგას დავარქვით საგანგებოს სიტუაცია ანუ ეგ გვაქვს კიდე მეორე ცალკე საგანგებოს სიტუაცია რის საფუძველზე კონკრეტულ ადგილას სადღაც თუ არის რაღაცა ხდება იქ სასწაული ვიტყვით რომ საგანგებოს სიტუაცია ეგ პროცედურების გავლა არ ჭირდება საერთოდ და ხალხს კარანტინში წავიყვან დავიჭერთ და რასაც გვინდა იმას უზავთ იგივეს ვიზამთ მაგრამ ფორმალურად მაინც საჭიროა რომ რაღაცა ხდებოდეს რა მაგრამ ჩვენი მაგალითი რო ავიღოთ ისე
სადაც ჯერ ტესტებს არ ვატარებთ და მერე თუ მოვინდომეთ ამოვყრით 100 შემთხვევას დღეში, ეგეთ შემთხვევაში სულ არის იმის საფრთხე, რომ რაღაცნაირად ჩვენ ვთქვათ, რომ აი საქართველოს კონკრეტულ ადგილას არის პანდემია და რაღაცა ხდება იქ. მithumetes თუ არა კითხვაზე პასუხს არ გცემს კონკრეტულად რა კრიტერიუმებით, როგორ ზომავს, რას ებრძვის, მკვლევარი, გაუმჭვირვალე, არასანდო, ანუ ფაქტობრივად ხო ეს არის პრობლემა. ეპიდემიის გამოცხადების კრიტერიუმიც არ გვაქვს რა, უბრალოდ ყველამ გამოცხადა ეპიდემია და ჩვენც გამოვაცხადეთ ამ დროს ეპიდემია. გაქრეს ახლა ჯერ იყო საგანგებო ვითარება თუ რა სიტუაცია და მე საგანგებო მდგომარეობა ცალკე იურიდიული მთელი ქვეყნის მასშტაბით გავრცელეს საგანგებო მდგომარეობა. საგანგებო სიტუაციას ეგრე ვერ ვიზამდით. ახლა აეროპორტში რომ რაღაცა ხდება, ვიღაცა შემოდის, მაგის გამო კახეთში ან სამეგრელოში ვერ გავავრცელებდით მაგ იმას. სამედრესოებსაც ვერ დავაჯანებდით ხალხს და ვერ შევაშინოთ. ხო, ამიტომ დავჭირდა მთელ ქვეყანაზე უნდა აგვეღო კონტროლი და ვთქვით, რომ საგანგებო მდგომარეობა, აი კომენდანტის საათი რო აიღო კიდე მაგალითად ესენი ამბობენ რომ ამით ვიცავთ ჩვენ სოციალურ დისტანციას, იმიტომ რომ ღამით სტუმრად არ დადეს ხალხი ერთმანეთში. მთაში სადღაც რომ 5 ოჯახი ცხოვრობს პირობითად კილომეტრის დაშორებით ერთმანეთისგან, იქ რა შუაშია ხო საერთოდ. კი, მესმის, აი მაგალითად ამ უნარასაც წერდა კიდე არის ჩვენი აქცია, ზურას აქცია იპოდრომზე, სადაც ზუსტად ესე გამოჩნდა, რომ ყოველგვარი ასე ვთქვათ დასაბუთების გარეშე სახელმწიფომ რაღაცა ზომა გამოიყენა შეიძლება ფორმალური თვალსაზრისით კანონის შესაბამისად, რომ რაღაც აკრძალულია ეს რაღაცა, მაგრამ გარჩევა ეს ადამიანები რამეს აპროტესტებდნენ თუ არ აპროტესტებდნენ, ფიზიკურად ამის შესაძლებლობა არ არსებობდა. ანუ თუ წარმოვიდგენთ რა გააკეთა სახელმწიფო, მე მგონი ერთ-ერთი ნათელი დამადასტურებელი არის, როგორ შეიძლება იქცეოდეს ასეთ ვითარებაში სახელმწიფო. ანუ თითოეულ ადამიანს როგორ საფრთხეს უქმნის. იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც აცხადებდნენ, რომ საერთოდ არ მონაწილეობდნენ ამ აქციაში, ხო? ანუ ესეც ხო რაღაცა თვალსაზრისით იგივე საშიშროების მაჩვენებელია. ანუ როცა არ შეგვიძლია გავაპროტესტოთ, ეს ხო სიტყვის თავისუფლების რაღაცა თვალსაზრისით შეზღუდვა? ხო, არა მარტო სიტყვის თავისუფლების აქციაზე თუ შემიძლია რომ ვილაპარაკო, ძალიან მნიშვნელოვნად ვთვლი, მიუხედავად მით უმეტეს აი ამ პირობებში, რა პირობებშიც ვართ და ვიცით რომ ეს ღონე დაგვრჩა ჩვენ მაშინ როდესაც სხვა ინსტიტუტები დუმან, ამ შემთხვევაში ჩვენ დაგვრჩა ის რომ გამოვიდეთ და რაღაცა გავაპროტესტოთ, ეს იქნება რაღაც რეკომენდაციების ჩარჩოებში თუ არა, ხო? ანუ ჩვენ დაგვრჩა მხოლოდ ეს რომ ამითი მივაწვდინოთ ჩვენ ხელისუფლება რაღაცა ეშლება. ანუ მე სულ ყოველთვის აქციის მიზნად ხედა მიზანი ჩემთვის არის ეს, იმიტომ გავდივარ ყველა აქციაზე საერთოდ და სულ მეკითხები რომ იმისიანი ხარ, ამისიანი ხარ, ვეუბნები რომ მე ვარ თავი, რომელსაც ითვლიან, იმიტომ რომ მე მაქვს ესეთი წარმოდგენა რომ აქციაზე ხალხის თვალს ითვლიან და იმის მიხედვით აი ახლა ზედმეტი მოგვივიდა თუ არ მოგვივიდა, მასე წყვეტენ ხოლმე. ამიტომაც ვამბობ რომ ყველაფერზე გავალ, სადაც აი რა ძალადობაზე არ გავალ, ხო? ვიცით ის ჯგუფები მაგის აქციაზე არ გავალ, მაგრამ დანარჩენი რაც მგონია რომ დემოკრატიული სახელმწიფოს ძალიან მნიშვნელოვანი არის, აუცილებლად ვივლი, აი ესეთი მნიშვნელოვანი არის ეს აქციები, თუნდაც ეხლა ჩვენ ხელში, რაც არის რომ რაღაცაზე მივახვედროთ ამითი, რომ ზედმეტი მოздით, რომ რაღაც ჩვენ ვაპროტესტებთ. ესე რაოდენობა არ გვეყო წინა იმაზე რომ ვერ მიხვდნენ, ხო? შეიძლება ესეც თქვათ რომ რაოდენობა არ გეყოთ, ხო, ანუ ეგ კიდე ცალკე ამბავია მანდ მარნეულში ეყოთ და ჩვენ არ გვეყო. მარნეულში ალბათ მაინც ემოციებს მოუფრთხილდნენ, იმიტომ რომ იქ ისეთები იკადრეს, რომ მანდ კიდე 3,000 ლარიანი დაჯარიმება ძალიან მეტი გამოვიდოდა. ფიზიკურად გაუჭირდებოდა. ხო, ფიზიკურადაც ერთი დღე დასჭირდებოდათ ჯარიმების გამოწერაში, კომენდანტის საათიც მოვიდოდა, მაგრამ აი რას ვამბობთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი ეხლა რა ეტაპზეც ვართ და ისედაც ვიცით რომ ზოგადად ეს სეზონი რაც მოდის აქციების მხრივ ძალიან ცხელი სეზონია ხოლმე, ხო? იქ შეიძლება ვიგულისხმოთ ის, რომ 17 მაისის წლებია უკვე, რაც 17 მაისის დაგეგმვა და ორგანიზება უჭერს სახელმწიფოს, რომ იქ რამდენიმე ძალა გამოდის და იქ 1000 მიტინგი და შეიძლება ვთქვათ, რომ აი ზუსტად იმიტომ გაახანგრძლива, აი შეიძლება ჩემი ერთ-ერთი ფიქრიც იყო, რომ იმიტომ გაახანგრძლива აქამდე ეს რაღაც საგანგებო მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ ნახა, რომ აღარ უნდა გაგრძელებულიყო, რომ აი ეს რაღაცეები განწყობებით ბარემ მოეთოკა ამ საგანგებო მდგომარეობით და აი ამ შეზღუდვებით. და ეს პოლიტიკური მიზნები ქონდა მაგას. შეიძლება თქვა და მე არ ვამბობ არაფერს, მე უბრალოდ კითხვებს ვსვამ ამ იმაში და ნუ ვინც როგორ შეაფასებს და კიდე უფრო მეც ვინც იპოვის ამ მიზნებში და ეს პრობლემური იმიტომ არის რომ აქციებთან მიმართებით თუ ვიტყვით რომ აი ზოგადად ბევრი ხალხის თავყრილობა და აი აქცია პირველ რიგში უნდა შეიზღუდოს რომ მომავალშიც ორდინალურ პროცედურით და აი ამაზე წეღარასაც ვლაპარაკობთ რომ საგანგებო რომც გაუქმდეს შეიძლება ეს შეზღუდვა დარჩეს.
მაშინ როცა გვაქვს საარჩევნო წელიწადი გვაქვს და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ დროს აი თუნდაც შეიძლება როდესაც უარი განაცხადეს პოლიტპატიმრების გამოშვებაზე მაგ დროს ხალხი ხო გამოვიდოდა რომ აი გადაგვაგდეთ რაღაც ამ განწყობით ხო ეხლა ვერ გამოვედით აი ბევრ რაღაცაზე ჩვენს ემოციებს თოკავს ესეთი რეგულაციები და რატო არის პრობლემური რომ ბლანკეტური ანუ ზოგადი აკრძალვა არის ყოველგვარი გამონაკლისების გარეშე ამ შემთხვევაში მაგალითად პრეზიდენტი ეუბნება რომ შეზღუდე შეკრება და თავისუფლება და მთავრობამ თქვა რომ კრძალავ ყველანაირ შეკრებას და მანიფესტაციას და მე დოკუმენტშიც მიწერია და ძალიან საინტერესო არის აი ეს მაგალითი კარგად რომ დავინახოთ მანიფესტაცია შეიძლება ჩავთვალოთ მანქანებით რომ გადავადგილდებით და რაღაც ან ბანერი გვაქვს ან ვასიგნალებთ ან რაღაცას ერთი მიზნის ირგვლივ რო ვართ გაერთიანებული და რაღაც მოძრაობთ თუნდაც ხო ვერანაირი კავშირი ვირუსთან არა ვერანაირი კავშირი ვერ ექნება იმიტომ რომ ორ მანქანაში რაღაც აბსოლუტურად დისტანციას დაცულია და ყველაფერი ხო იქ რო დავიცვათ თუნდაც სამი კაცის წესი და ორი უკან აი ასეთი მანიფესტაცია რო გავმართოთ, აი ამას რანაირად შეიძლება რაღაც აუცილებელი ღონისძიება უწოდოთ ამის შეზღუდვას ან იგივე მე მქონდა სურვილი რომ ელექტროსკუტერები შეიძლებოდა რაღაც აქციის გამართვა რაღაც ახალი ის ხომ გვაქვს მექანიზმი ეს გადაადგილების და ანუ კარგი ამითაც რო გადაადგილდა მაგალითად ესე ვიაროთ უბრალოდ და ჩვენი პლაკატებით რაღაც მივაწოდოთ ჩვენი მესიჯი საზოგადოებას ესეთი მანიფესტაციაც აკრძალული არის ამ შემთხვევაში და აი ეს ყოველის მომცველი აკრძალვა უკვე აჩენს კითხვას რომ რამდენად აუცილებელი არის აი როგორც მინიმუმ დანარჩენი ფორმალური ნაწილები რო დავივიწყოთ ხო ის რაღაც კონსტიტუციურობა და ასე შემდეგ ხო კანონთან შესაბამისი რამდენად არის აი აქედან მოყოლებული უკვე სრული აკრძალვა არის ძალიან საშიში ვფიქრობ და აი ასე გაგება და ისე გაჩუმება გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა სხვათა შორის ესეთი დავა და იქ სპეციალურად მოაწყეს ესეთი შეკრება მანიფესტაცია ის სპეციალურად დაიგეგმა ისე რომ მე საკონსტიტუციაში გაესაჩივრებინათ ყველანაირი რეკომენდაცია წესი ჯერ ნებართვა უნდა იყო ადგილობრივი მისგან რაღაც თვითონ ხო უნდა იყო ნებართვა და იქ ნებართვა უსაფრთხოების ყველა ზომა უნდა იყოს დაცული და ქონდათ ესეთი რომ 2 მეტრით რაღაც დისტანციით იდგებოდნენ ყველანაირი წესი ქონდათ განსაზღვრული აბსოლუტურად რაც ვერანაირად ვერ ჩაითვლებოდა რომ შეუწყობდნენ ხელს ამით ვირუსის გავრცელებას და მან თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ თან გერმანიაში აკრძალული არის 2-ზე მეტი ადამიანი ოღონდ 2-ზე მეტი ერთი ოჯახიდან კი არა განსხვავებული ოჯახიდან ითვლება ანუ სამი პირით ორი განსხვავებული ოჯახიდან ამ შემთხვევაში კრძალავენ და ამაში მოაქციეს შეკრება მანიფესტაციას აკრძალავდა და უთხრა რომ ვის გაუგიავან დასაბუთებაც იყო ვის უნახავსო ხა დისტანციით დაცული შეკრება მანიფესტაციაო და ანუ არც ეს არ იქნებაო და უარი უთხრა ნებართვა არ მისცა და მათ საკონსტიტუციო სასამართლომ მიიჯალა რომ აი ესეთი ზოგადი აკრძალვა რაც გულისხმობს რომ ამას ეს არ შეიძლება ეს რომ მოაქციოდა შეკრების და მანიფესტაციის უფლების დარღვევა შეიძლება მივიჩნიოთ ეს და ამ შემთხვევაში ძალიან ჩქარად გასცა პასუხი საკონსტიტუციო სასამართლომ იქ ნუ მიზანი უფრო არ იყო ის რომ რაღაცა გაეპროტესტებინათ უფრო ის რომ ეს დაენახებინათ რამდენად აბსურდი იყო ზოგადი აკრძალვა იგივე ზოგადი აკრძალვა გვაქვს დღეს ჩვენს და აი სამი კაცი რო არის დაშვებული და ეხლა მე მგონი ცოტა იზრდება ხო 10 კაცი აი რო თქვათ რატო არის მნიშვნელოვანი შინაარსობრივ ნაწილში რო გადავიდეთ სამი კაცი რო ცალკე იდგეს არაფერი არ არის და იმ სამა კაცმა რო რაღაცის ყვირილი დაიწყოს ჯარიმაა უკვე. იმიტომ რომ ჩაითვლება რომ ისინი რაღაცას არ ღვევენ. აი ეს თუ რაღაც ვირუსის საფრთხეებს ხედავთ, ყვირილით არის ან რაღაც პლაკატის ჭრს, თუნდაც დუმილით რო იდგა, უბრალოდ თქვა რომ ჩემი მიზანია რომ აი ამ დუმილით გავაპროტესტო. ხო, აი ეს უკვე ითვლება საფრთხის შემცველად. აი ესეთი აღქმა რაღაცების არის, აი წარმოგიდგენთ ესეთ აბსურდში რომ ცხოვრობდეთ, რომ უცბად ორი კაცი დგას და მეც იქვე ახლო-ახლო დავდექი და ანუ იმ ორს რომ მიზანი ქონდეს აქციის. დააჯარიმეს ეგეთით ბოდიში თან კანცელარიასთან ორ კაციანი აქცია დააჯარიმეს. ორ კაციანი უკვე შეიძლება ჩაითვალოს, აი ერთ კაციანს რო აჯარიმებ, ეგ უკვე მართლა შეუძლებელია. ესეთაც არ ითვლება ხო? ერთ კაციანი ვერ იქნება შეკრება, ანუ შეკრება ვერ იქნება. და აი მაგალითად ორი კაცი თქვენ გახართ რაღაცას აპროტესტებთ ესე და მოვედი და მეც დავდექი და ამას პატრული მოდის და მეუბნება რომ აი თქვენ სამნი რაღაცას აპროტესტებთ და ნუ მე არ ვიცი ხო რაღაცა მოგვიწევს თუ რა თქმა უნდა შემჩნეულები ვარ ხო? ხო მე მგონი მე 6 წლამდე იზრდება ეს რაღაც ციხე ეს რო გაუქმდება საგანგებო და ახალი შეზღუდვა რო შემოიტანეს მანდ 6 წლამდეა და პროპორციულობაში ეგ არის კიდე საინტერესო არა მარტო ის რომ რაღაც ეს ზოგადი აკრძალვა და ეს არის პრობლემური არამედ სასჯელიც რა სასჯელს ვაწესებთ ესეც რამდენად პროპორციული არის და ბევრი გადაწყვეტილება
პროპორციულობის გასაჩივრება, მაგალითად აი 3 წელი, ვთქვათ, მე ორჯერ რო გამოვიდე სამკაცთან ერთად, 3 წელი უნდა წავიდე ციხეში. მე ჩვენებას საღი აზრის დონეზე რომ ძალიან სასაცილოა, აი ძალიან და ბექაწიქარიშვილის საქმეში იყო, ხო? მეგრელიშვილთან პროპორციული იყოს. აი მან უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს ესეთი ნამსჯელი, რომ ჯარიმა, რომელიც თავისთავად მარტო რაღაცას პრევენციას ისახავს მიზნად და ანუ ადამიანების დაშინებას, რაღაც საზოგადოებრივი ქცევის ჩამოყალიბებას და ამის გულისთვის ვიღაცა ციხეში მიყავს ან ამხელა ჯარიმას, ეს ღირსების შემლახველად განიხილა საკონსტიტუციო სასამართლომ და შესაბამისად მეც მგონია რომ აქ ერთი არის რომ რაღაც სადამსჯელო ღონისძიებად გვაქვს ნაკცევი და ეს კარგად გამოჩნდა თქვენს აქციაზე, როცა უკვე დაშლა მიმდინარეობდა ხო ამ აქციის რომ მოვიდა პატრული და ყოველგვარი და მე მახსოვს ჩართვებიდან რომ იქ ამბობდა ზოგი რომ მე საერთოდ არ ყოფილი ვარ აქციაზე და გავლით ვარ, მაგრამ არანაირი შეფასების ის არ გქონდა, იმიტომ რომ მაშინ არავინ სკანდირებდა, არავის რაღაცა 60 არ ეცვა ისეთი დავუშვით რომ და ამოიცნობდი რომ აქციის არაფერი სხვა განსაკუთრებული იპოდრომზე დღესაც რო გავიაროთ, იმაზე უფრო მეტი ადამიანია ვიდრე იმ დღეს იყო, იმიტომ რომ იმ დღეს ცუდი ამინდი იყო, ხო? ანუ ვერაფრით ვერ გავარჩევდით სხვა ადამიანებისგან იმ ადამიანს და ის რო გეუბნება რომ მე არ ვარ აქციის მონაწილე და ვიცით რომ შეკრებით და მანიფესტაციას ამად აქცევს მიზანი, ხო? ან როცა ვერ ადგენს პატრული რომ ის მართლა მიზნით იყო თუ არ იყო და უწერს ჯარიმას ისე რომ სასამართლოს გარეშე, ხო? შემდეგ ხდება სასამართლოს კონტროლი თუ გავასაჩივრებ, ანუ თუ ამ ჯარიმას გავასაჩივრებ ზემდგომთან და მე ზემდგომის გადაწყვეტილებას გავასაჩივრებ სასამართლოში. მარტო ამ შემთხვევაში ხდება, ასე ვთქვათ, სასამართლოს კონტროლი, მაგრამ ძირითადად როგორც ვიცით, სამწუხაროდ ეს ხდება ხოლმე, რომ პატრულის და ჩვენება, მარტო მათი ჩვენება მიიღება ხოლმე ჩვენებად და ის თუ ეთქოს შეკრებაზე იყო გავაცხადებთ, ხო? ანუ ეს არის ცუდი მესიჯი, იმიტომ რომ ისაც გვიზღუდავს, ხო? მე უკვე შემეშინდება სადმე ხალხმრავლობას რომ მივუახლოვდე, იმიტომ რომ ვაი და პატრული არ გამოჩნდეს და არ მითხრეს რომ რაღაცას აპროტესტებ. იპოდრომის ამბავზე ვიტყვი მეც იპოდრომ იდეაში რავი მთელი გირჩი დაგვაკავეს, ხო? კი არ გვეუბნებოდნენ რომ დაკავებულები ვიყავით, არავის არ უთქვამს ოფიციალურად თქვენ დაკავებული ხართო, მე მითხრეს შეჩერებული ხართო, მაგრამ ორი ნაბიჯის გადადგმის საშუალებას არ მაძლევდნენ. ანუ დაგვაკავეს, აგვიყვანეს განყოფილებაში და ფორმალურადაც კი კანონის დონეზე ამის უფლება არ ქონდათ, ანუ საგანგებო მდგომარეობის კანონის თუ რეგულაციების დარღვევაზე ვინმეს თუ აჯარიმებ, იქვე უნდა გამოუწერო ოქმით, ან დაკავების და სადმე წაყვანის უფლება არ გაქვს, უნდა გამოუწერო ოქმი და გაუშვა. ასევე მეორე აბსურდი იყო ძალიან სასაცილო სასამართლოს მხრიდან, მაგრამ ამ სასამართლოსთან ხო სერიოზულ საუბარს აზრი არ აქვს, რომ ეგეთი რაღაცა დაემართათ გოგოების შემთხვევაში, მაგდა და დასკუს შემთხვევაში. მაგდა და დასკუ დააჯარიმეს დაუმორჩილებულობაზე, პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებულობაზე და არ დააჯარიმეს იმის ის არ დაუმტკიცეს წვრილმანი ხულიგნობა. ანუ პოლიციელი ამბობდა რომ ჩვენ იმიტომ დაგაკავეთ რომ ხულიგნობდი, ანუ თუ ხულიგნობა არ ყოფილა, ესე იგი საერთოდ უკანონო დაკავებდი და რა კანონიერი და მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლო არ მოყვები, აქციაზე ყოფნის გამო არ გაქვს უფლება რომ დამაკავო. ხულიგნობა არ ჩამიდენია და სხვა კანონიერი მოთხოვნა რა გაქვს რომ განყოფილებაში მივყვები, ხო? ეგეთი რაღაცა დაწერა სასამართლომ და აი უბრალოდ ამ სასამართლოს ფარგლებში, საერთო სასამართლოს ფარგლებში ხო ამას არანაირი აზრი არ აქვს და ხო ერთადერთი ეგ დარჩა პროტესტი და ნუ პროტესტის ჩახშობის საშუალება არ უნდა მივცეთ და სხვათა შორის მაგაზე ქონდათ გაჭედვა განყოფილებაში რო ვიყავით, გამოჭერის, აი ვითომ გამოგიჭერ, სიტყვაზე გამოგიჭერ ეგეთი დამოკიდებულებით მეკითხებოდნენ, აპროტესტებდი რამესო, იმას კი არ მეკითხებოდნენ, იქ დისტანცია ქონდა დაცული, ახლოს ხო არ იყავი, ვინმე სხვა არ ეხუტებოდი, მაგას არ მეკითხებოდნენ, რას აპროტესტებდი, ხო არ აპროტესტებდი რამეს და მეცინებოდი, მე ვხვდებოდი რატომაც იყო, იმიტომ რომ ერთმა თქვა მე კი რაღაცას აპროტესტებდი და ეგრევე აი მაგაზე იყვნენ სიტყვის გამოჭერაზე, მე ერთადერთი რაც აინტერესებდა, თუ აპროტესტებდი, დამნაშავე იყავი, თუ არ აპროტესტებდი ვერაფერს ვერ გიზავდნენ, იმიტომ რომ ვერ ამტკიცებდნენ, ფიზიკურად არ ქონდათ მტკიცებულება, რომლითაც დამტკიცებდნენ, რომ შენ მართლა იქ აქციაზე იყავი და არ სეირნობდი. ხო, ისე რომ ყოფილიყავი მართლა იქ, ისე რომ არ ვაპროტესტებდიო, რო გეთქვა, შეიძლება არ დაეჯარიმო. მაქსიმუმ ენახათ ივენტზე დაგოინგებული იყავი თუ არა, ხო? ინდივიდუალურად განიხილავდნენ ყველაფერს შეფასები და აქციაზე ყოფები. აი მე ხარ რაცაც თქვა თქვენ გისმენთ, ანუ თან იდეაში რა პროცესიც გრძელდება, მე არ ვიცი საკონსტიტუციო სასამართლოში როგორ განვითარდება და ზოგადად როგორ შეხედავს, მაგრამ ერთი კარგი ის არის, რომ რაღაც თვალსაზრისით ამ საკონსტიტუციო სასამართლოს წინა პრაქტიკა
რაღაცა თვალსაზრისით ეთანხმება ჩვენს არგუმენტებს და მათთვის რთული იქნება ეხლა გადაუხვიონ საკუთარ, ასე ვთქვათ, საკუთარ სიტყვას, რომელიც სხვა საქმეებზე აქვს, ანალოგიურ შემთხვევებში აქვს ნათქვამი. მაგრამ მე მგონი, რასაც ახლა ჩვენ ვიხილავთ, არის რომ ზოგადად ქვეყანა ვართ ისეთ მძიმე პოლიტიკურ სიტუაციაში და ვიყავით უბრალოდ ამ კრიზისმა კიდევ უფრო მეტი პრობლემები გამოამჟღავნა. ანუ დაგვანახა, რომ ხელისუფლებას თუ აძლევს, ესე ვთქვათ, უკონტროლო ძალაუფლებას, საერთოდ არაფერი აღარ მოეკითხება, ანუ საერთოდ აღარაფერზე პასუხის გაცემა ხელისუფლებას აღარ მოეთხოვება, ხო? ანუ რეალურად ჩვენი ამოცანა მათ შორის ამ დავებით არის, რომ ვაჩვენოთ ადამიანებს, რომ იმ შიშის მიღმა, რომელიც ბუნებრივად ყველას გაუჩნდა, არსებობს კიდევ უფრო საშიში რაღაცეები, რომლებიც უბრალოდ ფიზიკურად არ ვიცით ჯერჯერობით რაში მდგომარეობს. ანუ და შეიძლება აღმოჩნდეს ბევრად უფრო საშიში, ვიდრე თქვათ ვირუსის შიში, რა. განსაკუთრებით ჩვენნაირ ქვეყანაში, რომლებშიც ესეთი ინსტიტუტები და ესეთი წესრიგი არის მოშლილი, ხო? და მე მინდა რომ ბოლოსკენ თქვენ ამიხსნათ თქვენ როგორ მოიქცეოდით, ანუ აი ლეგიტიმური რა იქნებოდა, ჩვენ რო არ ვიყოთ ისეთი ქვეყანა, როგორც ვართ, არამედ რაღაცა ინსტიტუტებს რო თავისი აზრი კონდეს და თქვათ აი ესეთი მოდელირება რო გავაკეთოთ, როგორ შეიძლება მოქცეულიყო სამართლებრივ სახელმწიფოში ნორმალური ხელისუფლების სხვადასხვა შტო, ანუ რა საქმე უნდა გაეკეთებინათ, რომ შეზღუდვები დაეწესებინათ, თუნდაც თუ ეს საჭიროა, მაგრამ ამ შეზღუდვების დაწესება არ ყოფილიყო საშიში. და ანუ უკან დახევაც რო გასაგები ყოფილიყო, როგორ ხდება და ასე შემდეგ. აი, როგორ წარმოიდგენით, ანუ აი როგორც თქვენ ყვებით, ალბათ თავიდან რო ააწყოთ რა, პარლამენტს მიიღო ეს პრეზიდენტს მიიღო ეს გადაწყვეტილება, საკანონმდებლო ორგანოს ეს გადაწყვეტილება, აღმასრულებელს ეს შეესრულებინა. აი, როგორ იქნებოდა, როცა არ იქნებოდა სადავო საკონსტიტუციოში. აი, რა სიტუაცია არის ესეთი? რომელმაც გინდათ დაიწყოთ ორივეს გეხებათ ეს კითხვა. ანუ წესერი ხელისუფლება აღმიწერეთ, როგორ იქცევა? ხო. ერთი დაიცავდი იმას, რომ აი ხელისუფლების დანაწილება რასაც გულისხმობს, რომ შემდეგში ან ცუდი პრეცედენტი რო არ დაუშვა ერთხელ, რომ შემდეგ ჯერზეც თვითნებურად არ მოიქცეს სისტემა რა, ანუ გულისხმობ, რომ ინფორმალურ წესებს რაც გულისხმობს იმას, რომ რაღაც შეზღუდვა უნდა იყოს პარლამენტის მიერ მიღებული, თუ ოღონდ ეგ იმ პირობებში, თუ ჩავთვლით, რომ აუცილებლად მისაღები იყო ეს შეზღუდვა. ანუ მივიღებდი სწორი ფორმით კონკრეტული ჯერ უნდა კონდეს რაღაცა დოკუმენტება უნდა კონდეს, რაღაცა საშიშროებას რას ვეძახებ? ხო, რას ვეძახებ საშიშროებას? ციფრი მითხარი რა. მაგას გავარკვევდი, რომ აი რაღაც შეთანხმება იქნებოდა, რომ აი ეს საშიშროება არსებობს. ამის გვეშინია. კი, აი ეს ახლა ამის შემდეგ რაღაც ჩავთვლიდით, ხო ესე იგი რაღაც შევთანხმდით იმაზე, რომ რაღაც შეზღუდვა არის. რახან ისე გვეშინია, ესე იგი პარლამენტარები არიან ის ხალხი, რომლებსაც შეუძლიათ ადამიანებს რაღაცები დააძალონ. საფუძველზე თანხმდებით, რომ აი ახლა არის ეს შეზღუდვა რაღაცა კონკრეტული შეზღუდვა მისაღები. ამ წესებს დავიცავდი, ამას ვიტყობდი გამჭვირვალედ ვიტყოდი, რა ვიცი, მოვისმენდი სხვებისას, განსხვავებულ აზრსაც, აქეთ რამე სამეცნიერო კვლევა თუ არსებობს, ამას გამოვდებდი, ანუ მაქსიმალურად საჯაროდ გავხდიდი ამ პროცესს, ღიას, ბევრი ადამიანების ბევრ ადამიანს ვეცდებოდი, რომ ჩართული იყო, მათ შორის ეგ საჭიროა იმისთვისაც, რომ დღეს რო არავინ არცემს საგანგებო წესებს პატივს ხო არავინ არცემს დღეს შეზღუდვებს, ანუ ამასაც ის იწვევს, რომ ლეგიტიმაცია არ აქვს საზოგადოებისგან და უნდობლობა არის იმ წესებისადმი, რაც ერთპიროვნულად დაწესდა სისტემის მიერ და პატივს არ იცავს შეიძლება ეშინიათ, ხო? ანუ ესე იცავენ, ანუ პატივისცემის გამო კი არა, იმიტომ რომ ხო, ზოგს ეშინიათ და ზოგს ვისაც არ ეშინია, ის კიდე არ ღვევს, იმიტომ რომ მაინც გამიუფებენ ანჯარიმას, იმიტომ რომ უკანონოდ არის მიღებული უსამართლოდ ასე სხვადასხვა დამოკიდებულება არსებობს. ან თუ ჩავთვლიდი, რომ ეს შეზღუდვა იყო აუცილებელი, ამ პროცედურების გავლით მივიღებდი ამ შეზღუდვას. ამის შემდეგ ამას ხო ვაკეთებ იმისთვის, რომ აი ლეგიტიმურ მიზანს რასაც ეძახიან რა, რაღაცა ეს შეზღუდვა რო არ მივიღო, ხალხი დაიხოცება ამდენი, ამიტომ აუცილებელია რომ მივიღო შეზღუდვა. ოღონდ ესეც უნდა იყოს დათვლილიც მათ შორის და როცა რაღაც შეზღუდვას იღებ, მიზანი გაქვს ის, რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი გარდაიცვალოს, ხო, საერთოდ რო არავინ არ გარდაიცვალოს, ეს ხო სიგიჟე მიზანია, ვერ მივაღწევთ და თუ ანუ ეს უნდა გაზომო იმით, რომ აი ამ შეზღუდვას რომ
მივიღებ კორონავირუსისგან მაგალითად დავიცავ აი ამდენი ადამიანის სიცოცხლეს, მაგრამ ამ შეზღუდვას რა შედეგი მოყვება სხვა მხრივ, რომ ხელფას ვერ მიიღებს ხალხი, საჭმელს ვერ შეჭამს, ანუ ისე რომ მოკვდება სხვა მიზეზით შემოსავალი რო არ იქნება. ესეც ხო გასათვალისწინებელია და თუ ამ შეზღუდვას ამ ირიბი ეფექტი რაც აქვს, შეზღუდვას რაც მოყვება მეორე მხრიდან, ის თუ უფრო უარესი შედეგია, მაგ შემთხვევაში ხო ვერ იქნება ლეგიტიმური მიზანი, ანუ ლეგიტიმური მიზანი არის ის, რომ ცოტა ადამიანი გარდაიცვალოს, მაგრამ კორონათი რო გარდაიცვალოს ნაკლები ადამიანი, იქ ხო არ არის მარტო მიზანი, ზოგადად ქვეყანაში ნაკლები ადამიანი მოკვდეს, რა მნიშვნელობა იქნება ეს კორონათი მოკვდება თუ სხვა რაღაც მიზეზით. ამ მიზეზებმა სინამდვილეში ორჯერ მეტი ადამიანი რომ მოკლას სხვა მიზეზებით, მაშინ არ გამოდის ლეგიტიმური კორონავირუსთან ბრძოლი. ხო. ან გამოსადეგი როგორ არის ეს იმ მიზნისთვის, რაც მე მაქვს, რომ ნაკლები ადამიანი მოკვდეს ქვეყანაში, ხო, არც გამოსადეგია ეგ. და ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს, ანუ რაღაც სამეცნიერო კვლევას უნდა ეფუძნებოდეს, გათვლები უნდა იყოს ამის შესახებ, თორემ ეხლა პაატა იმ ნაძეს მოყვადა იქ მაგალითი, მთელი ქვეყანა, მთელი მსოფლიო ესე აკეთებსო და ამიტომ როგორ შეიძლება სწორი არ იყოსო, ან ეგ ხო. თქვენ ეთახმებით? ვეთახმები, მაგრამ ხო რაღაც რთულია რაღაც უფრო მეტად მარტივიერი რაღაც აკრიტიკა, ვიდრე რაღაც შენ მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც კრიტიკას არ უნდა იწვევდეს, ხო? ეგ ძალიან რთულია ხო მთავრობის. მე მომწონს ძალიან, ანუ შედემა თქვენს კონკრეტულად, ჩვენ არ ვიცით სხვა ანუ მტკიცებულებაზე დაფუძნებული მეთოდიო, რომელიც ჩვენ რომ მიგვაღებინებთ და უნდა გადაწყვეტოთ გვაჩვენეთ მტკიცებულება და მივიღებთ. ანუ საერთაშორისო არის ერთ-ერთი ალბათ სტრატეგია რა ამ ხალხთან მუშაობის რა. აი მეორე მხრიდან გვაჩვენა, აი რასაც ახლა ლევანი კითხულობს, რომ აი რას ებრძოდი კონკრეტულად, ანუ ეს გაუმჭვირვალობა და არა ანგარიშვალდებულება, დებატების ასე ვთქვათ შეზღუდვა პარლამენტში რომ ამ თემაზე უბრალოდ საუბარი. საერთაშორისო მე მინდა გითხრათ სულ ადამიანი ვართ, რომ თელ საზოგადოებაში ხო ანუ მათ შორის იმ პერიოდში მედიაში როდესაც ეს გადაწყვეტილებები იყო მიღებული არანაირი ალტერნატიული აზრი არ ისმოდა საერთოდ ანუ საერთოდ არანაირი ალტერნატიული აზრი არ იყო ანუ შეიძლება დრომ შეიძლება იმის გამო რომ რაღაცა როდესაც დიდი ხნის წინ თქვით რომ ეს არასწორია თქვა ჩვენ თქვით მაგრამ ადამიანებიც ხო ნელ-ნელა გაიგეს ამის შესახებ ემოციებიდან გამდინარე იყო და ჟურნალისტების დღის წესრიგიც ასე იყო ემოციებს რო არ აყვი ანუ ემოცია ხო საშიშია ზოგადად ანუ ემოციაში ადამიანი უშვებს შეცდომას ხო ანუ ამ დებატების და განხილვის მთავარი ღირებულება არის რომ ემოციები დაიოკო და დაეყრდნო ობიექტურ ფაქტებს. ანუ ობიექტური ფაქტების შეფასებით დაკავდე და ისე აწონო ცივი გონებით რისკები, ხო? ხო შეიძლება პირიქით გავაკეთოთ, რომ ემოციას ავყვეთ და გადავიჩეხოთ კლდეში, კლდეზე. ანუ რაც ჩემი აზრით თქვა თქვენ რასაც ყვებით, ამას ის მნიშვნელობაც აქვს, რომ საღმა აზრმა მიიღოს შანსი გამარჯვების. ანუ თქვათ მათ შორის ის აქციები, გაპროტესტება, ესეც ხო რაღაცნაირად ალტერნატიული აზრის გაჟღერების შესაძლებლობა და ადამიანებს სხვა არაფერი არ შეგვიძლია გარდა იმის, რომ ერთმანეთს აზრები გავუზიაროთ, შემდეგ ამაზე თავისუფლად ვილაპარაკოთ და მივიღოთ უფრო სწორი გადაწყვეტილება, რაც ნაკლებად დაგვაზიანებს. ჩვენ თუ ამ პროცესზე უარს ვამბობთ და ვიძახით, რომ ვიღაცა მიცის, ვიღაცამ ერთმა იცის, თან ისე იცის, რომ კითხვასაც აზრი არ აქვს. ის ერთი ადამიანი ჩინეთის მაგალითით მოდის, ხო? ანუ რაღაცა ჩვეულებრივი პრაქტიკით მოდის და არა ობიექტური რაღაცა ან კვლევით, ან მონაცემით, ან ციფრით, რომელთაც მე შემიძლია განვსაჯო ის სწორად მოიქცა თუ არა სწორად მოიქცა. ხვალე რომ სხვა ციფრები გამომიქვეყნოს, რასაც აქამდე თქვათ რაღაც პონში ვერ ვამოწმებდი, სწორი იყო თუ არ იყო სწორი. იმასაც უნდა ვენდო თუ არ უნდა ვენდო. როდისმე მექნება თუ არა ალტერნატიული ინფორმაციის მოძიების და იმ ალტერნატიული ინფორმაციაზე დაყრდნობის საშუალება. არ ვიცი, მრავალფეროვანი კვლევები იარსებებს თუ არ იარსებებს. გამოჩნდებიან თუ არა ახალი ადამიანები, რომლებიც ალტერნატიულ პოლიტიკაზე ისაუბრებენ მათ შორის ქვეყანაში, ხო? ანუ ეს პროცესი მოვკალით. ანუ საშიში არის ლაპარაკის პროცესის მოკლა, რომელიც ნაკლებ შეცდომას დაგვაშვებინებდა. და ჩვენ რაც თქვენ დღეს მოყევით რეალურად მე როგორც არა იურისტმა გავიგე, ესე რომ ჩვენ ადამიანებს არ მივეცით მსჯელობის საშუალება და ორივე დავხარჯეთ პროპაგანდაში. ამ პროპაგანდას ვაპროტესტებთ ახლა ჩვენ, ანუ ჩვენ ვაპროტესტებთ, რომ შესაძლებელი იყოს ამ საზოგადოებაში, რაც არ უნდა მწვავე ან კრიზისული სიტუაცია შეგვექმნას, კონდეს სტაბილური წესები, რომელიც წესებითაც შეცდომის ალბათობას შევამცირებთ. ანუ აი ესე წარმოვიდგინე, სწორად წარმოვიდგინე, ანუ ეს თქვენი ასე ვთქვათ კი, მათ შორის კი ესეც არის
და ერთ დავამატებ, რასაც თქვენ ამბობთ, მტკიცებულებას. ზოგადად რთულია ხა ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს, სადაც შეიძლება არ იყოს რაღაც მეცნიერული, ან ისიც პრობლემა ხო რა შეიძლება მეცნიერებს სადაც არ მიუწვდებათ ხელი სტატისტიკაზე, ანუ სწორ სტატისტიკაზე, რომელზეც ეს ახალი ვირუსია. ახალი ვირუსია და ამაში არის საქმე, რომ სწორად ვერ განსაზღვრავდნენ ის მეცნიერებს, რაც თუნდაც არ ვიცი ის მეთოდოლოგიის გამო მოვიდა ბრიტანეთში შეცდომა თუ არა. ხო, თუ რაღაც ხო, ანუ ვამბობთ რომ კი, აი ესეთი მტკიცებულება დაგვაკმაყოფილებდა ამ შემთხვევაში, რაც ვამბობთ რომ მტკიცებულებზე დაფუძნებული უნდა იყოს, ხო, შეიძლება არც ეს იყოს რაღაც გამოსავალი და იმ პირველ ეტაპზე შეიძლება არ მოგვეთხოვო მტკიცებულება, მაგრამ ორი თვე გაგრძელდა უკვე. ხო, ყოველ დღე რაღაცნაირად ანუ ინფორმაციის ასიმეტრიულობა ყველა ბაზარზეა, ხო? მაგრამ წარმოიდგინეთ რომ პერიოდი რაც მიდიოდა ეს კორონა პანდემია, ინფორმაცია ხო გროვდებოდა. კი, აი ამას ვამბობ ზუსტად. ანუ ნებისმიერ დღეს ახალ ინფორმაციაზე დაფუძნებით გადაგვეფიქრებინა რა. ჩვენ დღემდე ეგრე ვიძახით ბოდიში, ჩვენ დღემდე მაგას ვიძახით, რომ ახალი ვირუსია და არაფერი არ ვიცით 2 თვის წინ როგორც ვიქცეოდით ამ ვირუსთან მიმართებაში, დღესაც ეგრე ვართ პრინციპში. ხალხის გაბრაზება რო არა, ეხლა ოდნავ რო განწყობა შეიცვალა, თორემ მთავრობისგან ხო არაფერი შესრულა. და მთავრობას მე მგონი მოაკლდა არგუმენტი, იმიტომ რომ დასავლეთში შემსრულებელი დაიწყეს, როგორც თავის დროზე ჩინეთის მაგალითს დაეყო ჩვენი და მათ შორის სამწუხაროდ სხვა ქვეყნების მთავრობებიც. ამ შემთხვევაში, რა ვიცი, ნებისმიერ დროს რომ არა ეს უცხოური, ასე ვთქვათ, შეტრიალებული პოლიტიკა, მთავრობას რა ნებისმიერ დროს შეუძლია უფრო მკაცრი წესები შემოიღოს და ვაფშე ვერაფერს ვერ ვიზავთ. ანუ ჩვენ რომ მართლა არ გქონდეს იმედი, რომ ეს ქვეყანა რაღაცნაირად ბოლომდე დახურული არ არის, ვიღაცა ყურადღებას მოგვაქცევს როგორც პოლიტპატიმრებზე იქნებოდა თუ რაღაცაზე, ანუ ამ მთავრობას ამ კონკრეტული წესრიგის გამოყენებით შეუძლია ნებისმიერ დროს ყველანი დაგვიჭიროს. თან ისე დაგვიჭიროს, რომ ვიღაცებმა ტაშის დაუკრან სწორი ემოციის ფონზე, ხო? ეს არის ამოცანა. დავასრულებ. მე ვიყავი მთავრობაში. რას გავაკეთებდი, ხო? ერთი რომ აუცილებლად ყველა ღონისძიების დასაბუთებას აუცილებლად ჩავაყენებდი, მაგალითად, დღეს მდევიცინით ამ სამკაცზე, ხო? მანქანაში და მართლა სასაცილო არის, იმიტომ რომ მაშინ ეგეთი განწყობი შეგვიძლია, აი რომ გადავკოცნოთ ერთმანეთ ქუჩაში რა შეხვდეთ, უფრო გადამდები არ არის ვირუსი, ვიდრე მანქანაში გვერდზე როჟ მაშინ ესეც დავაჯარიმოთ, ხო? მაგრამ მაგას რეკომენდაციას ვეძახით და მანქანაში დაждდომას უკვე რაღაც კანონდარღვევად მივიჩნევთ, ხო? აი იგივე ლოგიკით ნებისმიერ შეიძლება, ხო, მანქანა ხო კერძო საკუთრებაა და გამომიღოს რაღაც კარი და მითხრას, რომ თქვენ ოჯახის წევრები არ ხართ და ვიღაცა სხვა ყავთ კიდე და ის სხვა გავიდეს ან დავიჭერთ. 5 წევრიან ოჯახში 3 წევრი რომ უნდა ჩაჯდეს მანქანაში და 2 წევრი რომ შემდეგ რეისზე უნდა წაიყვანო, ეგრე საიდან არის. ან აქს უნდა გააყოლო, რომელსაც უფრო მეტად ზრდი რისკს, რომ და ინფექცია შემოიტანო ოჯახში. და ყოველ ჯერზე ღონისძიება დასაბუთებული უნდა ყოფილიყო. ეს ერთი პრობლემა, რომელიც მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორე პრობლემა არის თორსა შეცდომის არაღიარება და რაღაცნაირად აი იმისის, რომ პირველ ეტაპზე რაც დავგეგმე, აი ის არის ყველაზე სწორი და აი მე ვიყავი გენიოსი პირველ ეტაპზევე რაც იყო და აი არაფრის გამოსწორება და შეცვლა არ მჭირდება, ესე წამოვედით. ხო, ყველაფერი გამოვიცანი 2 თვეში როგორ იქნებოდა პიკიც და ყველაფერი გავთვალე. ეს არის არასწორი მგონია და უფრო კარგი იქნებოდა რომ ჯანსაღი კრიტიკა მიიღოთ. თუ კრიტიკას გაიგონებდნენ ჯანსაღს, ხო? მეორე პრობლემა იყო, რომ ბოლომდე არის მოდა ჯანსაღი კრიტიკაც. და მესამე პრობლემაც, ხო, ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა მგონია, რომ აი რაღაც ჩვენ ვართ არა კორონასთან ომში ახლა ვართ ვიღაც სახელმწიფოებს ვეჯიბრებით ვინ უფრო ნაკლები სტატისტიკით დაასრულებს რა და აი ეს იმდენად იდეა ფიქსად იქცა ყოველ გამოსვლაში არის უკვე რომ აი ჩვენ დაბალი მაჩვენებელი გვაქვს სიკვდილიანობაც ანუ სიკვდილიანობაზე ნაკლებად გონია აბსოლუტური რიცხვში ინფიცირებულთა რაოდენობას უფრო ამახვილებენ ყურადღებას რომ ცოტა გვაქვს და ეგ ცოტა არის პრობლემა იმიტომ რომ ტესტირება არ ტარდება და უშუალოდ ამასაც სასამართლოში ამტკიცებდნენ ხო რომ მე მგონი ესო მაინცო რომ ჩავატაროთო ხელმაჩვენებელს არ მივიღებთო თუმცა რაღაც შეიძლება გაიზარდოსო და ამ ბრძოლაში ყოფნა რაც მე მგონია რომ ბევრჯერ გამოჩნდა მთავრობების მხრიდან ეს რომ აი ჩვენ რაღაც მე სულ აკვირდებოდი ხოლმე კრიმინალის სტატისტიკას და მანდ ჩანდა ყოველთვის რა რომ არ გვაქვს კრიმინალი დაბალია და მე აღმოჩნდებოდა რომ იმიტომ არის დაბალი რომ ვიღაცა არ აღრიცხავს ან რაღაც მიმართვენობა არ არის და სინამდვილეში აი გახარია რომ იყო უკვე შინაგან საქმეთა მინისტრი თქვა რომ როგორ არ არისო აი ნახეთო როგორ გამგიზარდა იმიტომ რომ აღრიცხეთო და აი ესეთი პრობლემები აი რაღაცნაირად კომპლექსი არის თუ რა არის მთავრობების საბოლოოდ არასწორ გადაწყვეტილებას მიაღებინებს ხოლმე და აი მგონია რომ პრიორიტეტები უნდა
უნდა ცოტა სხვანაირად დაალაგონ რა, ანუ პრიორიტეტი არის მალე მორჩეთ ამ სიტუაციას და რაღაცნაირად. მთავრობაზე რეკომენდაციების მისცემას დიდი აზრი არ აქვს, ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ნებისმიერი ნორმალური მთავრობა რას იზავთ, თორე ეს კონკრეტული მთავრობა, ანუ ყოველთვის ოპოზიციური პარტიის ოფისში მაგაზე შვედეთის იმას ვადევნებდი სხვათა შორის აქტიურად რა იქ როგორ შვედეთს და იმას ტაივანს ვადევნებდი აქტიურად თვალს და იქაც ხო შეზღუდეს რაღაცები მაგრამ ეგრესი ანუ იქ ხალხი ხვდებოდი რომ რაღაც საღი აზრი აქვს ხალხს და რაღაც საუბარი შეიძლება მაგალითად შეზღუდვა როცა დააწესეს არ უთქვამთ რომ 3 ადამიანის შეკრება პრობლემა არის თქვენს რომ 50 ადამიანს ზევით არ შეიძლება შეკრება ანუ აქაც რო ეკნათ ეგეთი რაღაცა აქ ხვდები რომ უბრალოდ სხვა მიზნის გამო კრძალავენ იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვა შეეშალათ მაგრამ ყოველთვის რაღაცა მართლა რაღაცა მიზანი ქონდა ისე არც ეგ ჩანს რა დასაბუთება აქვს აი რა პრინციპი დაადგინეს 50 შვედეთში პრობლემა არ დგას რომ ეხლა აქციებზე არ გამოდის ხალხი და არ აპროტესტებენ და 50 კაც რამე თუ უნდა ახლა გამოვიდნენ მე მგონი პოლიტიკური პასუხი იყო რა იქაურ კრიტიკოსებზე რომ აი რამე მაინც ქენით ეგეც უწევდათ ხო მათ შორის სულ კრიტიკოსები ყავდათ მე აი ხა ბოლოსკენ ამბობდნენ რომ შვედეთის მთავრობას ხალხის დახოცვა უნდაო და მეტი ეფექტურობა ჭირდებოდა და საგანგებო მდგომარეობა იქაც გამოაცხადეს მაგრამ დღემდე არ გამოუყენებია საერთოდ არაფერი რაც მოყვებოდა შეზღუდვები მაგ საგანგებო მდგომარეობას მაგრამ ამით დაამშვიდა ოპონენტები რომ ვერ დააბრალებს რომ არაფერს არ აკეთებს იგივე შეებოდა ტაივანი დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ნელ-ნელად ცდილობდა რომ რაღაც უფლებები შეზღუდა და თან ის იყო სულ ცდილობდა რომ გვერდიაევლია აევლო მათ შორის თავისივე შეზღუდვებისთვის და ჩვენთან როგორც კი რამე შანსი ჩაუვარდებოდა ხელისუფლებას ვეღარაჩერებს სამწუხაროდ ეგ არის როგორც ჩანს აი პოლიტიკური სხვადასხვა თვითონ ამ პანდემიამ გამოიწვია რაღაცა პოლიტიკური დაკვეთები რომლებიც პირველად არის 21 საუკუნეა Facebook-ი პირველად არის ესეთი მასშტაბით რომ უცბად შეიძლება რომ მთელ სოფლიოში პანიკა აიწიოს ხო, რა ძალიან ცუდი გამოაჩინა, რომ ანუ ხელისუფლებამ უკვე იცის, რომ შიშით შეგვიძლია რომ მართოს. იმიტომ რომ შიშის დროს გადავცემთ ყველანაირ ლეგიტიმაციას. ხო, მგელი-მგელის ამბავი ხო იცით. ანუ შეიძლება ესეც მოხდეს და ანუ ხო, მგელი მეორეც და მესამედ აღარ დაგიჯერებენ უბრალოდ რა. ნუ მე იმედი მაქვს რომ ნუ რაღაცა გაკვეთილს ამ კორონავირუს პანდემიისგანაც ვისწავლით, ანუ საღი აზრის თვალსაზრისით მე ანუ ჩვენი დღევანდელი საუბრის ბოლოს მინდა გითხრათ რომ შევეცდებით რომ უკეთესად მოვემზადოთ შემდეგი ასე უკეთესად როგორ თვითონ ოფისით ჩავერთოთ მათ შორის აი შეგვიძლია ერთად დავაკვირდეთ ლაივს რა პროცესიც მიმდინარეობს სასამართლოში არ ვიცი ვაკომენტაროთ ბევრ ადამიანს გავაგებინოთ სინამდვილეში რამდენად მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო სასამართლოში ამ პროცესის ანუ ამ საკითხის განხილვა და ნუ ზოგადად საზოგადოებრივი აზრის მეტნაკლები ცვლილება ამ მიმართულებით. ნებისმიერ შემთხვევაში მადლობა სტუმრობისთვის ჩემთან. მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით თანამოაზრეებებს შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ დაკვირვება, როგორ განვითარდება მოვლენები და შევეცადოთ ის რისკები დავაზღვიოთ, რომელი რისკებიც უცბად წარმოიქმნა ასე მოულოდნელად, მაშინ როდესაც ვერ წარმოვიდგენდით, რომ ასეთ მოკლევადაში შეიძლება დაგვეკარგა უზარმაზარი რაოდენობის თავისუფლებები. ნუ ყოველ შემთხვევაში პანდემიამდე ნამდვილად მე ვერ წარმოვიდგენდი პირადად. და წარმატება ვუსურვოთ ლევანს შემდეგ საკონსტიტუციო სასამართლოზე, შემდეგ აქტიურად იმის რა საკომენდატო საათის წინააღმდეგ სასამართლო პროცესზე. ანუ პრინციპში ეგ არის, ალბათ რაც შეგვიძლია ამ ეტაპზე ჩვენ გავაკეთოთ. და თქვენ ალბათ შემდეგ სხვა კვლევებსაც დაწერთ, რომლებიც ამ საკითხს კი, მგონია რომ ბოლო რაღაც რამდენიმე წელი ალბათ მთლიანად ამაში ეშვებიან იურისტები, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებებიც გამოვა ამაზე და ეს ახსნა სასამართლოს, რაც მერე იქნება, იმიტომ რომ ვიცით, რომ დროში არის ძალიან გაწელილი. კი, მეგონი ამერიკაში ძალიან ბევრი სარჩელები არის უკვე რაღაცა სტრასბურგშიც დააგროვდება იქ. იქ ძალიან განსხვავებული წესები აქვს სხვადასხვა შტატებს, მაგრამ ნუ ხა ზოგიერთ წელში არაფერი არ მოხდა, ზოგადად რაღაცა მეტნაკლებად შეზღუდეს, მაგრამ როგორც მინიმუმ იმ ქვეყნებში სასამართლოს გადაწყვეტილებები იქნება ძალიან ღირებული და პლუს აქ ყოველდღე რასაც პოლიცია აკეთებს იქ არ აინტერესებდათ შერიფებს არ შვებოდნენ მაგას და მაგიტომაც აღსრულება ვერ ხდებოდა რაღაც გარკვეული სიგიჟეების ამერიკის
პოლიცია იქ უბრალოდ დაინტერესებული არ არის, რომ მთავრობას ასე ემსახუროს, ანუ ის უბრალოდ ხელფასს იღებს ადგილობრივი გადასახადის გადამხდელისგან და უცბად წავიდეს და ვიღაცას დაემორჩილოს იმის პოლიტიკურ ხუშტურს, იმის ინტერესშიც არ შედის. რაც ასევე ეხმიანება გირჩის სტრატეგიას სასამართლო სისტემის ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ რა ვიცი, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით 4 შაბათამდე. 4 შაბათს 6 საათი იქნება შემდეგი თავისუფალი ბაზარი. იმედია საინტერესო თემას. მადლობა.